ბუნებრივი, იმიტომ რომ უმეტესად ეს არის ბოლო თამაში, ბოლო ამხანაგური თამაში შესარჩევი. ციკლის თამაშების წინ, რომელიც გველოდება სექტემბერში და მერე ოქტომბერში, ორი თამაში. აი ესეთ თამაშები საერთოდ ძველი ძალიან ბევრ ამაზე ყალიბდება. ეს არის ორი კვირა, ორ კვირაში ჩვენი გუნდი ალბათ ისევ შეიკრიბება, უკვე დაიწყეს მზადებას ბელარუსიასთან და ესპანეთთან თამაშისთვის. ალბათ ახლა ისეთ როგორ არის, ახლა როცა იგებ ყოველთვის კარგია, მაგრამ როცა იგებ მაშინ უნდა საღი აზროვნებით და ასე ყველაფერს უნდა გაანალიზებ, როცა მოგებული ხარ არ უნდა იყო ეფორიაში და უნდა დაინახო ყველა ის შეცდომები და ყველა ის პრობლემები, რაც გაქვს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ თამაშის მერე მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ 9 კაცით, 10 კაცით, 9 ფეხბურთელი, 10 კაცით ვითამაში, თითქმის მთელი თამაში, 15 თუ 20 წუთი იყო გასული, მაინც გმოვიგეთ ეს თამაში და რასაკვირველია, ხა მწვრთნელი ამაზე დაფიქრდება, გაანალიზებს, ნახავს თამაშს და დასკვნებს გამოიგებს.